ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. აწყურში მცხოვრები მერაბ მომლაძე სახლის სარდაფის ამოშრობას ეოლდება, რომ საცავში ღვინის, ყველისა და ფქვილის შენახვა ისევ შეძლოს. ძლიერი წვიმისგან შევარდნილი ნიაღვრის კვალი სახლის საძირკველში ჯერ ისევ იგრძნობა, ისევ ჩანს ნიაღვარს შეყოლილი სეტყვაც. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ ყველა ის პროდუქტი გაფუჭდა, რასაც სარდაფში ინახავდნენ. იხრიალა წყალმა და კარები რო გავაღებ, ყველაფერი პადვალში წყალში ტივტივებდა. ქვილი იყო, ყველი იყო, თუ რამე იყო, სულ ყველაფერი. რომ არ მოსულიყვნენ მაშველები, მარტო ვერას გავხდებოდი და სახლის ნახვა დამენგრეოდა. ეს ამოტომბული იყო, ასე წყალი იყო სული. მუმლაძეები გამონაკლისები არ არიან. 11 ივნის მოსულმა ძლიერმა წვიმამ და ცეტყვამ აწყურში მცხოვრებთა დიდი ნაწილი დააზარალა. ადგილობრივები უმოსავლო შემოდგომას პროგნოზირებენ და დახმარებას ითხოვენ. უშინდელმა ცეტყვამ დააზიანა 20-ზე მეტი კარტოფი, მიწისია და ლობიო სიმინდი. ესენ სულ წავიდა. ოდა. გოსნეული კიტირი და პომიდორი ეს ნესვი რაღაცები 400 მეტრზე მქონდა. ასეთ მაგის წავიდა სულ. ვენახი ვაფშე აღარაფერია. ყველაფერია განადგურებული, დაწყებული, მწვანილი და დამთავრებული ვენახი ჩათვლით. ყველაფერი, საერთოდ. რაც არის, აი რაც რამეს ხედავთ აქ თქვენი თვალით, ყველაფერი არის წყალი წაღებული, საერთოდ. სარდაფი სავშია მიწით, ბლოშადგის ქვეშ მიწა სავშია, ყველაფერი გაფუჭებულია, განადგურებული. გუშინდელმა სტიქია მაწყურში ინფრასტრუქტურაც დააზიანა. რამდენიმე საათით გადაიკეტა ახალციხე თბილისის ცენტრალური მაგისტრალი, სადაც გამწმენდი ტექნიკა დღეს დილიდან მუშაობდა. აწყურის ერთი ნაწილი კი გზის გარეშე დარჩა. შვიდი ოჯახი დაუჭით გზის გარეშე, რომელსაც ვერაფერს აღარ მოვიდა, შემოვიდა ვერც პატარა მანქანით შევალ და ვერც დიდით. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დასეთყვილ აწყურში გუშინმა მივიდნენ. დღეს დილიდან კომისიამ ზარალის დათვლა დაიწყო. გუშინ ღამეები მოხდა ცენტრალური მაგისტრალის გახსნა და აღდგა მოძრაობა. დღეს მიმდინარეობს გაწმენდი სამუშაოები, სავარაუდოდ დღეს დღის ბოლოს უნდა დასრულდეს ძირითადი მაგისტრალის გაწმენდა. თუმცა დაზიანებულია საუბნო ქუჩები, სადაც ამავდროულად მუნიციპალიტეტმა გამოიყონა ტექნიკა შესაბამისი და მიმდინარეობს ის აღდგენა, ადგილ-ადგილ შესაკეთებელია და შესატანია ქვიშა ხრეშოვანი ნარევი. კომისია გუშინვე შეიქმნა, სტიქიდან სულ რამდენიმე წუთში რამდენიმე ჯგუფი დაიწყო გუშინვე მუშაობა და დღესაც აგრძელებენ მუშაობას. შეგახსენებთ, 11 ივნის ძლიერმა წვიმამ და ცეტყვამ ახალციხის მუნიციპალიტეტის 8 სოფელი დააზარალა. დაზიანებულია სასოფლო სამეურნეო სავარგულები, დატბორილია სახლები და დანგრეულია გზები. მოსახლეობა დახმარებას ელის.